მოგესალმებით ყველას, ჩემი სახელია ემინა. ჩემი სახელია ნინო და ჩვენ ვითამაშებთ სათამაშოების ისტორიას. ოქი არა გამოშვებული. კარგით. ეს არის კომპიუტერზე და ჩვენ ორზე ვთამაშობთ. კარგით. Мог დავითხოთ პირველი პროფილი და რომელიც ხელი. რა თქმა უნდა, სყარელია. ისე ბევრი ჩვენს ვუდის. აი, მე ჯოისტიკზე თამაშობ, ჩემი და კიბორდზე. კიბორდ. კარგი. აა, პირველ რამს თამაშობ. დავითხოთ აბა. ჩავითხოთ აბა. რომით ეხლა ბრეიკი და ჯოში არა ვარ. აი, აუ, ჩემ გოგოხარ. Давай видеоролики. Разгона. Смотри, я тебе дай спид да хотя спид. Я вообще охерел от спида. О. Рари, куда вы гоните? Это чему вдес? Мама чему вида? Не могу тебе так это чего-то. Рыгун да гачку. Киса. Филичаки гайхо хочу мелокеби. Ауга. Эти тутет. Ту შეიძლება. ჩვენი ვიდეო გამოვიცა, მაგრამ ჩვენი ვიდეო უსაფრთხოდ არის, მაშინ გავაკეთებ. აბა, წავედი. საიდან წავედი? ორი ბულზაი არის. აა, ჩემი და არის გოგო, მე. არა! მე ამიღე. ჩემი გოგო? არა, მე ვეჭი. არა, მე ვუდის გულს. მე გადავარტყი. გმირებს გულს ვაკარ. მე ვარ ვუდი, ჩემი და არის. რა ხი ამბობ მომიც. და ბულზაი ხარ ჩვენ. Faster bullseye. Ну, сейчас это. Ау. Мы выкура. Будешь выкура. Мы выкура, выкура. Ой, чара. Мы კიდе ამოтриალებული არ. Име წაიქცა. Э, წავიდე. Скоро персонаж. Мы გადავწვიმე, გადავა. Э, მომიწოდე. Чао, Клауди. А. А, вот это то. Мне деда генацкого смити. Я деда гена. Сота. Ай, где? А, Кемия. А, сота. Ещё осы. Да, у сапхо зоназе гададу. Да, у сапхо. Ай. О. Ау. Yes. Что вот там? Мина нас пиро за дальше. А. А, ты куда? არა, მეორე, მე ჩავარდები. უ, გადავჭი. მე ხესად მიდივარ, ეთქვა ცეკავაგე. ვაუ. ოპა. სიმართლე გიხდა მგონი ეთქვა აგი. აა, რატაგია. ოპა, მოწავდი. აა, ხედა რა მაგარია, გოგოები არიან ყოველ მომე ბიჭი ბიჭი. აა, კაია. აა, და სიმართლე. უ, ნაუ ლოგი. არ დაკეთე. Опа! Когда ты я кида? Сэндо. Андрей. Все дорме. Усадка зона зона гадаю. Окей. А что гадаю? Кто сейчас в тебе? Кай. Мне дал кузен. Эй, вот, а вот. А, ჯერში ნახო. გამოდი ახლა. დაკმა მაუსიკა. და დავსტო. დაი მე მე. მე ალაუნი ნოთა დაგაბუნო ახლა. ახლა დაგაბუნებ.
დაბრუნდები ახლა. ამას რა გადავახტები დაბრუნდები. აუ ეს ვიცი ვიცი. რა თქმა მაუსია. ორნაირი დათმა და გურჩის როლა და ¿Qué
Zombie mesela.
Juliet, as you mentioned, you're a little bit more. Yeah, I get. Well, I'm going to go to the next one. I'm going to go to the next one.